Polnisis municipalitetis gamgeobis sakto darbashi arasamtorbo organizatsia senis organizebit proekti tqis mdgradi martva sakartveloshi pargvlebshi kvemo kartlis mashtabit treningi gaimarta temaze. Samokalako chartuloba satqeo dargis martvashi monatsileobistvis. Seminarze ganxiluli iqo isetu mishnolovani sakitkhebi rogoritsa advokatsia, aktiuri mokalakeoba da misi formebi sakartvelos tqis mdgradi martvistvis. Მიზანი არის ამ პროექტის ჩართოს ადგილობრივი მოსახლეობა გადაწყვეტილების მიღებაში, ასევე მოახერხოს სახელმწიფო სტრუქტურების, ამ შემთხვევაში გარემოს დაცვის სამინისტროს ესე სტრუქტურული ხელშეწყობა, რათა უფრო კარგად მართოს ესე ვთქვათ გარემოს დაცვითი პრობლემები. Შეხვედრაზე ისაუბრეს, როგორ უნდა მოხდეს სამოქმედო გეგმის შემუშავება, ეკოლოგიის სამოქმედო გეგმის შედგენა, გარემოს დაცვის და სოციალური საკითხების გათვალისწინებით. Ტრენინგს ესწრებოდნენ სატყეო სამსახურისა და თვითმმართველობების წარმომადგენლები ქვემო ქართლის რეგიონის მუნიციპალიტეტებიდან. მსგავსი შეხვედრები, მე ვფიქრობ, აუცილებელია. Ეს ცნობიერება, რამეთუ ამაღლდეს ცნობიერება მოსახლეობის და ესეთი შეხვედრები, როგორც აღნიშნეთ, და ბევრის მომცემი, ბევრის ყველა კუთხით, ასე ვთქვათ, მეტად ეს რაც აღენიშნა პრობლემები ჩამოყალიბდა ჯგუფის მიერ, ეს ყველაფერი გასათვალისწინებელი. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება რომ ტარდებოდეს, უფრო კარგი იქნებოდა. მოსახლეობამდე რომ მივიდეს ეს ყველაფერი, უფრო კარგი იქნებოდა. Პროექტი ტყის მდგრადი მართვა საქართველოში მიზანია მოხდეს საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ჩართულობა საქართველოს ტყეების მნიშვნელობის და ტყის მდგრადი მართვის პრინციპების შესახებ. Სწორედ ამიტომ აღნიშნულ ტრენინგზე განხილული იყო საქართველოს სატყეო პოლიტიკა. პროექტის ფარგლებში მომზადდა გზამკვლევი საქართველოს ტყეების მდგრადი მართვისთვის. სენმა, კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელმა, რომელიც ამ პროექტს ახორციელებს, ეროვნული სატყეო სააგენტოსთან ერთად გამოსცა საზოგადოებრივი გზამკვლევი და სწორედ აი ამ გზამკვლევის განხილვა მიმდინარეობს ამ შეხვედრებზე. შეფასების ინდიკატორები. Პროექტი ხორციელდება ქვემო ქართლ და აჭარის მაღალმთიან რაიონებში. ტრენინგს დასასრულს ყველა მსმენელს გადაეცა სერტიფიკატი.